სერეცა როგორც ახლამე მომაწოდა ეს ინფორმაცია და უკვე საკმაოდ ხარება ხედავთ რომ პოლიციელები აი მიაწოდა ზედამ ფრიდა ეს არის ან შუახის კაცი ცელდება ინფორმა აი ჩამოიყვანეს დამატებით ნიგბიანები ზედამხრიდან შემდეგ რაც ისავის გამოყენებით ამ ტერიტორიას ზედამხრიდან ზოზის მაშინ და არონა ეს ცელდები და აი კიდე უშვებენ ისინი ზედამის პრეის ზედამის პრეის გამოუშვებენ იმდენჯერ ახეს არ მოისვათ და წყალი არა